პროექტი, რომელმაც გასულ სეზონში მაყურებლის გული მოიგო და ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ გადაცემად იქცა, ასე ვთქვათ, ბრუნდება 14 თებერვლიდან შაბათკვირის დილა ზურა შევარდნაძესთან ერთად. ისევ თქვენთანაა საინტერესო რუბრიკებით, როგორც ყოველთვის, სტუმრებით და იმ ატმოსფეროთი, რომელმაც გასულ სეზონში ასე შეგვაყვარა თავი. წელს პირველად რუსთავი 2 გამარჯობა, დიდი სიხარულით და სიყვარულით მოგესალმებით. ეს დღე დადგა და 14 თებერვლიდან ჩვენ შევდივართ პირდაპირ ეთერში რუსთავი 2-ის დილის გადაცემის, შაბათკვირის დილის გადაცემით. ეს ამბავი ძალიან მახარებს. აღმოჩნდა, რომ მარტო ჩვენ არ გვიხარია თქვენთან შეხვედრა, იმ მოწერილი წერილების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, იმდენი სიყვარული მივიღეთ თქვენგან. თურმე იმდენი ადამიანი გველოდება. კი ვიცოდით, რომ ბევრ ადამიანს ვუყვარვართ, ბევრი პატივს გცემს, ბევრი გველოდება, მაგრამ ამდენიც არ მეგონა. ათასობით წერილი დავხვდა, რომ დავბრუნდით ჩვეულებიდან მოწერილი და ეს ძალიან გვახარებს. მადლობელი ვარ, რომ ამხელა ყურადღებას გამოიჩენთ, ასე სიყვარულით და პატივისცემით მოგვიხსენებთ, მოგვიკითხავთ. და მარტო ჩვენ კი არ გვიხარია თქვენთან შეხვედრა, თქვენც გიხარიათ თურმე და ეს ამბავი მე ძალიან მახარებს. მოკლედ ჩვენ მზადყოფნაში ვართ, ყველანი მზად არიან, ჩემი თანამშრომლები, აქ დიდი სამზადისი გვაქვს ბაღში, 1 მარტიდან ვიწყებთ საგაზაფხულო სეზონს. მანამდე ამ სამზადისში ვაპირებთ, რომ ადამიანები ჩავრთოთ, ვაჩვენოთ, როგორ ვაკეთებთ, როგორ ვსხლავთ, როგორ ვაწესრიგებთ ბაღს, როგორ ვთესავთ და როგორ ვემზადებით ახალი სეზონის შესახვედრად და იმედი მაქვს, რომ ეს სამზადისი საინტერესო სანახავი იქნება ეკრანზეც. დიდ მადლობას გიხდით ამხელა პატივისცემისთვის, სიყვარულისთვის. მოვიკითხავ რუსთავი 2-ის მაყურებელს და 14 თებერვლიდან გელოდებით ყოველ შაბათ-კვირას რუსთავი 2-ის დილის ეთერში 9-დან 11 საათამდე თქვენთან ერთად ვიქნებით. მადლობას გიხდით.